ჩეიმსაპატურაი სოფელ დიცთან განვითარებული მოვლენები შეშფოთებულია ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში განცხადებას ფეისბუქის გვერდზე ავრცელებს. შეშფოთებული ვარ რუსი სამხედროების მიერ საქართველოში სამხრეთ-ოსეთის ადმინისტრაციულ სასაზღვრო ზოლთან ღობების აღმართვის განახლების შეტყობით. ეს კიდევ ერთხელ არღვევს შეთანხმებას და ართულებს პოლიტიკურ წინსვლას. როგორც ევროკავშირის სათავგირებლო მისია აცხადებს, ყველა მხარემ უნდა გამოიჩინოს თავშეკავება, წერს აპატურაი. ამ თემაზე კომენტარი ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა საქართველოში რიჩარდ ნორლანდმაც გააკეთა და გუშინ მომხდარ ფაქტს შემაშფოთებელი უწოდა. Თუ თქმა უნდა ოკუპირებულ ტერიტორიებზე მიმდინარე მოვლენებს საერთაშორისო საზოგადოება აკურდება. საზღვრების გადმოწევას განიხილავენ ჟენევაშიც. ჩვენ დავესადოთ დავამყაროთ კავშირი აფხაზეთსა და ოსეთში მცხოვრებ მოსახლეობასთან, რადგან შემდეგ უფრო იოლი გახდეს მათთან ურთიერთობა. შემაშფოთებელი ფაქტია საზღვრების გადმოწევა, მაგრამ მაქსიმალურად უნდა ვესადოთ შევიდეთ დიალოგში.